სახალთლო მე ძლისამდე ერთი კვირა დარჩა. კი, მაგრამ ცოტა ადრე ვერ გამაფრთხილეს? მე იქ ყველაზე მომხიბვლელი უნდა ვიყო. უკვე ვიცი რაც უნდა ვქნა. ჩემს დიზაინერებს დაურეკავ. ქალბატონო კრუელა, როგორც ყოველთვის ძალიან მომხიბვლელი ხართ. სახალხო მეჯლისისთვის როგორი კაბა გსურთ? ბრჭყვიალა, ოღონდ არანაირი ბრილიანტები და ალმასები. ამჯერად, ჩემი სამეჯლისო კაბა ციცინათელებით უნდა იყოს მორთული. დაითვალეთ, რამდენი დასჭირდება. ჩემო ძვირფასო, ციცინათელები სიმნელეში ლამაზ სანახავია. აი, შუქზე კი ჭიებით და ხუნძრული კაბა გეცმევათ. დღის შუქზე არ ვაპირებ ყოფნას, მხოლოდ სიბნელეში და რასაც გეუბნებით ის გააკეთეთ. კარგით, კაბისთვის 100 ციცინათელა დაგჭირდება. აქ ვართ. გისმენ ჩემო ქალბატონო. თქვენს განკარგულებაში ვართ. მზად ვართ შევასრულოთ თქვენი ყველა ბრძანება. ოხ, ნეტავ დავალებებსაც ისევე კარგად ასრულებდეთ, როგორც ლაპარაკობთ. ოპერაცია დარმანტინელი ჩააგდეთ. ახლა კეთილი ინებეთ და ორ დღეში მომიყვანეთ 100 ციცინათელა. არის უფროსო. ოპერაცია ციცინათელა დაიწყო. ხედავ, საახალწლო მეჯლისისთვის მზადება დაუღალავად მიმდინარეობს. მე მოსაწვევები ყველგან დავაგზავნე, სოციალურ ქსელებშიც კი. გავიგე ქალბატონი კრუელაც დაგიპატიჟებიათ. აბა რა მექნა, მაგის გადაკიდებას და უსიამოვნებებს ერთი საღამოს კრუელა სატანა არ სჯობს? მაგაში გეთანხმებით, მაგრამ სიურპრიზებისთვის მზად უნდა ვიყოთ. სწორედ ამიტომ მეჯლისზე კრუელას აგენტები უნდა მიუჩინოთ. მე ცხოველთა დაცვის ასოციაციის მეშინია. ამ სახალხოთ აქციები არ მოგვიწყო. ხო, ამაზე არ მიფიქრია. ბოლოს და ბოლოს მუსიკას შავთოთ ხმამაღლა. ხალხმრავლობა კი ახალ წელს არავის გაუკვირდება. როგორც სიმციმებენ შენი ციცინათელები. შეხედე, თითქოს ცეკვავენ. ცეკვავენ და იცი ეს ოდის ხდება, როცა შენ ხედავენ ძალიან უხარიათ. იმიტომ რომ მე ძალიან მიხარია მათი დანახვა, რადგან ვიცი, რომ ახლომახლა შენც იქნები. ახალ წელს სად შეხვდეთ? მქონდა რუხმა გადაწყვიტა შემოგვირიგოს და ამიტომ დაგვპატიჟა მე, შენ და ჩემი მეგობრები. ძალიან მიხარია. საახალწლო თარემარე ჩემი ციცინათელებით მოვრთავ. მათი ციმციმი ჩვენს მეგობრებს უცებ მოიყვანს ჩვენამდე. წინ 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 წინათელა გვიყვარს შენთან თამაში, როგორ გამოწყობილ ხარ ამ ტყიალა კაბაში. მთელი ღამე რომ ვდიოთ, გზას ხომ გაგვინათებ, სალამურად დაბაიათ, თქვენთან ავათვალებ. რას არ მოიფიქრებს ეს კრუელა? ხან დალმატინელებიო, ხან ციცინათელებიო. კიდევ კარგი, გველისა და ნიანგის ტყავი აღარ არის მოდაში. თანაც ბუნების დამცველებს კრუელა სპეცკონტროლზე ყავთ აყვანილი. არ თქვა, არ თქვა. სად ვიპოვოთ ეს ციცინათელები? სიბნელეში ვიმოგზაურო და სადმე წავაწყდებით. ისე ამ ზამთარში ციცინათელა სად უნდა იყოს? ნახე, ნახე, იქით მთაზე რაღაც ციმციმებს. წამოდი მივყვეთ კვალს. ნეტავ სად არიან ამდენ ხან ჩემი ციცინათელები? დღეს რაღაც ცოტანი არიან, აღარ ცეკვავენ. რაო, ჩემო საყვარელებო, რა ხდება? რაო, ვინ ორი კაციო? უცხოელები? საიდან? როგორ? ბაია, რა ხდება? ვიღაც ორი კაცი ყოფილა, უცხოელები. 100 ციცინათელა კოლოფში ჩაუსვამ და წაუყვანიათ. რას ამბობ? სასწრაფოდ დავეწევი. შენ კი აქ დარჩი. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, დახმარების ხელი რო გამომიწოდეთ. ჩვენ ერთად დავებრუნებთ ციცინათელებს და ახალ წელსაც მხიარულად შეგხვდებით. აბა რის ვარ მეგობრები? აი, ალეჰომას მოიგება შენ დახმარება. იცოდე, აუცილებლად დავუბრუნებთ ბაიას ციცინათელებს. წავედით. დამელოდეთ, დამელოდეთ. მეც ხო თქვენი მეგობარი ვარ. მინდა რომ დაგეხმაროთ. მქონდა რუხ. დიდი მადლობა, მაგრამ შენ სირბილი გაგიჭირდება და დარჩი ბაიასთან. გაართე. მოწყენილი რომ არ იყოს მარტო. შორიგზაა? მიდი მოვადი. შენ ხო ღონიერი ხარ? თუ დავიყარე შენ ზურგზე ვერ შემომისვა? კიდე, იცი რა მაინტერესებს? გზას საჭმელი გვექნება? ბაიასთან დარჩი, ასე უფრო დაგვეხმარები. კარგი, სხვა რა გზა? აქ რა ამბებია? ამ ამაც პაწულებს საით გაუწევიათ? ან ეს ჩაპუტკუნებული ბიჭი საით მიემართება? ფრინტა, ბევრ კითხვებს სვამ. წაყევი ქონდა რუხს, ყველაფერს აგიხსნის. ეს რისი ამხსნელია? მე მაინტერესებდა თქვენ რას მეტყოდით, თორე მომხდარი ამბები თქვენზე უკეთ ვიცი. აბა ფრინტა, მოგვიყვევი ამბები? თუ არ წამიყვანთ, არ გეტყვით. ხომ იცით, ჩემ მსხვილს ყველაფრის გარკვევა შეუძლია. აჰ, ეს ქალები? დამოდი, ოღონდ ჩვენი ხმა არ გავიგო გზაში. ჯინ, ფეხით რომ დაგვატარებ ამდენს, ახალ წლამდე სასახლეში მისვლას ვერ მოვასწრებთ. ეს ჯინის ბრალი არ არის. მე შინია ფრენის. შორი გზა მოვიაროთ და შიმშვიდობით მივიდეთ. რა შემომხედავ, დიდი კი ვარ, მაგრამ ისე ჩემო ალადინ, პატარა კაცი ვარ და თქვენს ბრძანება შემორჩილები. ეს რა ხმაა? მთელი რაზმი ჩვენსკენ მოემართება. დედა, რა მხელა ცხვირი აქვს? ვის? ვინ მოდის? უი, მართლა. გამარჯობა. ვინ ხართ? ან საით მიემართებით? მე სალამურა ვარ. ჩემს მეგობრებთან ერთად მივემართები ორი ყაჩაღის მოსაძებნად. ყაჩაღებმა ბაიას ციცინათელები მოჰპარეს. ჩვენ უნდა დაუბრუნოთ. მე ფრინტა ვარ. ეს მიდი მოადეა. ძალიან ღონიერია. ეს ალეჰოპია. დახტის კარგად და კიდევ. შენ ენაც გრძელი ქონია? დაიწყო ახლა. თუ ასეა საქმე, ჯანდაბას ჩემი შიშები. ჯინს ვთხოვ ჯადოსნური ხალით ჩაგააჩინოს და ჩვენც გამოყვებით. ასე უფრო ჩქარა ვიპოვით ყაჩაღებს. დიდი მადლობა. რა კეთილი ხართ. რა სიმაღლეზე ვართ? ნეტავ, აქედან ჩახტომა შევძლე? ჩახტომა თუ გინდა, მხოლოდ უკანა გზაზე შეგიძლია. ჯერ გჭირდები. ნახეთ, დაბლა ორი კაცია. აბა ჩავფრინდით! მე მგონი, ზის დაკვრა მივიღე. ეგ ქუდი ტყუილა გახურავს. რა დაგემართა? ჰელკ, ფრინავი ხალ ჩემოჩვენება უცნაური ადამიანებით. ტო მეც ვაი. დაგვიბრუნა ციცინათელები. გზა, საიდან მოგიტანოთ ამ ზართა ციცინათელები? გადაიდიეთ? ჭიაყელები, ლუსმები, კენჭები გვაქვს და მოგცემთ. ისიც ის შემთხვევაში, ჩვენ თუ გაგვასაინათ თქვენი ხალიჩით. ახლა თუ მოგადე, მერე ნახავ. თქვენ ვინ ხართ? მე ტომ სოიერი ვარ. ეს ჰელკბერ ფინია. გადასავლებს ვეძებთ. ჩვენ რითი დაგეხმაროთ? კარგი ბიჭები ჩანან. ორ ყაჩაღს ვეძებთ, რომლებმაც ბაიას ციცინათელები მოჰპარეს. ჩვენ წამოვალთ. მოდი, ცოტა დავიშენოთ. დავიღალე ამდენი სიარულით. თოვლი ჯერ არ არის, მიწაც არ არის სველი. წამოვწვით. მეც დავიღალე. ციცინათელებიანი ყუთი შუაში ჩავიდოთ და წავიძინოთ. ესენი არიან. ზუსტად ვიცი. ამ ყუთში კი ციცინათელები არიან. მივახტები ახლა და ნახე რას უზავ. მაგია დავბეთქავ. არა, არანაირი ცემა. ისიც რა ვქნათ? შენც იმას ფიქრობ, რასაც მე. კოლოფში 50 ჭია მყავს შენ? მეც. ხო და შევცვალოთ ციცინათელები ჭიებით, ტყის შუქზე ძალიან მიხვდები. ჭკვიანურია, ჩხუბის გარეშე მოვაგვარებთ ამ საქმეს. მეც ასე ვფიქრობ. წამოდით მეგობრებო. ისევ ფრინავი ხალიჩი დაგაბრუნეთ სახლებში, თორემ ახალი წლის გზაში შეხვედრა მოგიწევთ. ჯინო, სახაწოთ ერთი სურვილი შეგიძლია შემისრულო? ვიცი რაც უნდა მთხოვო. ცხვირის დაპატარებება ჩემი საახალწლო საჩუქარი იქნება. ჩქარა, წავიდეთ. კრუილა მოკლოს თუ და გოგვიანდა. გავიქსეთ. აი ქალბატონო, მოგიტანეთ ციცინათელები. საშინელი შესახედავია. ეს უკვე თქვენი საქმე არ არის. ჩემი კაბა ციმციმა ციცინათელებით. ახალ წლის ღამეს არაჩვეულებრივი სანახავი იქნება. ქალბატონებო და ბატონებო, მიხარია თქვენი ხილვა ჩვენ საახალწლო მეჯლისზე. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ჩვენი მეგობრები შორეული ქვეყნებიდან. კვირდებით, დღევანდელი ღამე სიურპრიზების გარეშე არ ჩაივლის. რა სიურპრიზებზე საუბრობს პრეზიდენტი? ან ვის სტუმრები არიან შორეული ქვეყნიდან? ჩვენმა საიდუმლო აგენტებმა როგორც მოგვახსენეს, კრუელასთვის ჩვენ სტუმრებს სიურპრიზი მოუწვიათ. აი ჩვენი საიდუმლო აგენტებიც. კრუელა მოვიდა, მალე შემოვა. მე მის გვერდით ვიქნები და სიტუაციას გავაკონტროლებ. მოემზადე? არის, შემოვიდა. რამდენი ხალხი შეკრებილან. ახლა შუქს ჩააქრობენ, მეც მოვიხსნი ჩემ მოსასხამს და ყველას მოღმუსხავ. მოემზადეთ, კრუელა მოსასხამის მოხსნას აყიდებს. უცებ უნდა გავიყვანოთ, ვერაფერს რომ არ მიხვდეს. გვერდით უდგავარ, სიტუაციას ვაკონტროლებ. მიშველეთ, ჭიები, მატლები! რა საშინელებაა? ეს რა არის? რატომ არ ციმციმებენ? შუქი! შუქი! რა საშინელებაა? მიშველეთ! მიშველეთ! ხოლამოვდი სახალისო იქნება მეთქი. თავგადასავლებით ასეთი უნდა. თანაც საახალწლოდ. დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. და აი, დადგა ახალი წელი. გილოცავთ მეგობრებო. ჯანმრთელობა და ბედნიერება არ მოგკლებოდეთ. მუდამ მხიარულები მენახეთ. ახალი წელია, გავახსოვთ თასები, გავოცოთ ეს ჯერი კუთხეზე და გერია. რეკავენ ზარები, იმედის მომტანი ახალი წელია. გილოცავთ ამლობა წელს, დათოვილ მინდორს და გარინულ ეს. გილოცავთ ნაცრის ხეს, ეს შუქზე უმფეს, უამრავ კეთილ თვალს უთვალო დღეს. დავლოცოთ ქართული ლექსი და სიმღერა, დავლოცოთ ქართული ჯიში და გენია. ჩემო ერთო ჩემო საქართველო, გილოცავ ახალი წელია.